ცე კვა იმდენად პოპულარულია დღეს საქართველოში და მე არ მიმაჩნია სხვა ქვეყანა მსოფლიოში, სადაც ესოდემ პოპულარული იყოს ეროვნული ცეკვა და საერთოდ ფოლკლორი, განსაკუთრებით კიდე ახალგაზრდებში. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს ჩვენი იდენტობის შენარჩუნების ერთ-ერთი გზა. ვერასოდეს ვერ მოვთოკავ იმ შინაგან ემოციას და ეს შეიძლება თავგანწირვასაც გავდეს ზოგჯერ. Უკვე თაი სისხლი მოძრაობს და ეს სისხლი ჩანს. ცნობილი ნათქვამია, რომ ცეკვა არ არის სამუზეუმო ექსპონატი და ეს არის ცოცხალი ორგანიზმი. სამოცდათხუთმეტი წელია, უფრო მეტიც კი, რაც ჩვენი ანსამბლი არსებობს და მთელი მსოფლიო გვაქვს მოვლილი და ფაქტიურად აი პრაქტიკამ გვაჩვენა, რომ ადამიანებმა და იმ ქვეყნებმა, სადაც საერთოდ არ იციან საქართველოს შესახებ, არ გაუგიათ, არც იციან სად მდებარეობს ეს ქვეყანა, ჩვენი პერფორმანსის, ჩვენი კონცერტის შემდეგ აბსოლუტური ჩთაბეჭდილება ექმნებათ, რა ქვეყნიდან ჩამოვიდა ეს ხალხი, რა კულტურა აქვთ, რა ისტორია აქვთ, რა დაწესები, რა ტრადიციები. ქართული ცეკვა ეკუთვნის მართლა ყველას. ჩვენ საავტორო ხელოვნებას გვქმნით უბრალოდ ფოლკლორულ, ქართული ფოლკლორის ჟანრში. ეს არის უბრალოდ ჟანრი, ჩვენ ვიყენებთ ამ ნიშას. ჩვენმა წინაპრებმა ილიკომ და ნინომ, ბებია და ბაბუამ, რომელმაც შექმნეს ეს ანსამბლი, ისინიც აი ამ სტილს ეყრდნობოდნენ ზუსტად, იყენებდნენ ქართულ ფოლკლორს და ამაზე შემდეგ ქმნიდნენ და აშენებდნენ ახალ ქორეოგრაფიას და თვითონვე ეძახდნენ ამ ქართულ ტრადიციულ ილეთებს საშენ მასალას, რომლისგანაც ქართულ ქორეოგრაფიას აშენებდნენ. ეს იმდენად ცოცხალია, რომ ვერცერთ მოცეკვავეს ვერ გააჩერებ ერთნაირ რეპეტიციაზე. მე სულაც რომ არაფერი არ ვაკეთო, მე უბრალოდ ვერ შევძლებდი დღევანდელი თაობის მოცეკვავეების უაღრესად ნიჭიერების და ძალიან მონდომებულების და ხალხის, რომელთაც მართლა ძალიან უყვართ თავიანთი საქმე, მათ ჭირდებათ პირველ რიგში შემსრულებას, მოცეკვავეს პროფესიონალს, აი ეს ახალი გახსნა და ახალი ხედვა თავისივე თავისა და თავისივე შესრულებისა. ეს ეროვნული ქართული მოძრაობა თითქოს აი გადმოცემს თავისუფლების მოყვარე ერის აი ამ სულს, რომელსაც უხდებოდა საუკუნების მანძილზე თავისი ქვეყნის დაცვა. სხვა ადამიანი, რაც არ უნდა პროფესიონალი იყოს მოცეკვავე, შეიძლება ზუსტად შეასრულოს ესა თუ ის მოძრაობა, მაგრამ არ იყოს რაღაცა შინაგანი ის განცდა, რაც მართლა ქართველებს სისხლში გვაქვს და განურჩევლად შეიძლება პროფესიისა უცებ ნებისმიერ ადამიანში გაიღვიძოს მოცეკვავე. ჰაკარა არის მზერო აცხუნებს და განათებული გარემოროა და სისხე და სცენაზე გადაფარებული არ გვაქვს ჩრდილი და პირდაპირი გაგებით. აბრავიატურად შეიძლება თა ნამედროვე კრეატივის რაიონი. 1-2 მიდგმა, 1-2 მიდგმა, 1-2 მიდგმა. ხუთი თემაა მუსიკალური, მაგრამ ამ ხუთ თემას არც აქვს ალსალკე სახელები, იმიტომ რომ არტეფაქტებია ხუთივე. მოძრაობები, რომელიც მართლა აუცილებელია, როგორც პირველი ნაბიჯები შევისწავლოთ ქართულ ცეკვაში, რომელიც ფაქტიურად ყველგან ისწავლება, გადმოვიტანეთ ისევ პროფესიონალურ მოცეკვავეების შესრულებაში და გავხსენით იმხელა რესურსი აქვს ამ მოძრაობებს, რომ შეიძლება მარტივი სვლიდან, ნაბიჯიდან სრულიად მოდერნისტულ, ერთი შეხედვით ვიზუალურად მოდერნისტულ ილეთამდე მივიდეთ, მაგრამ თუ ევოლუციურად უკან ჩამოვალთ და ვარევერსებთ, ასე ვთქვათ, მივხვდებით, რომ საიდან მოდის ეს მოძრაობა. ერთნაირი აჭარული, ერთნაირი სვანური, ერთნაირი ყაზბეგური, ერთნაირი ოდნავ სახე შეცვლილი, მაგრამ მთლიანობაში მით უმეტეს უცხოყურისთვის და მაყურებელი ხშირად არის ქართველი, მისთვის ეს თემები როგორც ერთი ჟღერს. ამანაც მოიტანა საჭიროება, მოიტანა გაგვეკეთებინა კონკრეტული კომპოზიციები მუსიკალური ქორეოგრაფიისთვის.
არ არის ძალიან ასე ვთქვათ ჩაღრმავებული სიუჟეტური ხაზი. ეს არის ზედაპირული განწყობა, ასე ვიტყოდი. ეს ქმნის იმ ფერებს და იმ ხასიათს, რომელიც ჩვენ მუსიკაში, კოსტუმში, განათებაში და მოძრაობაში შემდეგ ერთად შეერწყმული. Mystikis doneze sheleba vilaparakot ro aim tsire ritskhovanma erma saukonebis manzilze moitana tavi akamde da sheinarchuna tavisi ena da tsesebi tavisi damtserloba tavisi sartsmunoeba da tundats is sekvisiletebi romelsats dges chven viqenebt da akhal koreografiats vdgamt.